დავბრუნდით ისე პირდაპირ ეთერში. სტუმრები შემოგვიერთდა ნინო გაჩეჩილაძე მსახიობი და ნიკა ამირეჯიბი. ნიკა ამირეჯიბი. რა? სტატუსს. ნიკა. ორგანიზა თქვენ არის ის ჩემი სტატუსი, კანონშრომლები ვარ პროდიუსერი, რეჟისორი, რეჟისორი, სანდრიოდი. ინო 18. ხო? ინო 18-ის რეჟისორი. ეს არის ამიტომ თქვენ ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული და კარგი გადაცემის პროდიუსერი. აჰა, მე მეზობელი. ჩვენი მეზობელი. ესე იგი გაეძრო. ნიკა სტატუსი მეზობელიც ასეთია და დავიწყოთ არ დავასრულეთ ნიკაზე საუბარი. კაი, თქვა თემა რაზეც ვისაუბრებთ? უნდა ვიფლირტავთ ეთერში. მე უნდა ვიფლირტავ, მე ყავზაკ მამაკაცები ეთერში გამოვა, ეგ ამბავი არ აღვენია. ეთერში არის სასწაული. მოდივა. ხა ფილიპის მამაო გამიგე. რაღაც ჩემი ფლირტაო ბავშვი. რაღაც დროს ჩვენ. კაი, მოდი აი ხო, რო განვაფცოთ ეს თემა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი დრო გვაქვს. საუბრობთ ფლირტის შემადგენელი ელემენტები. გავიწყოთ. როგორ იწყება ფლირტი? ნინო. პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობა კიდევ ერთხელ რომ მომიწვიეთ თქვენს გადაცემაში. ეხლა რა შეეხება ფლირტს? ჩემი აზრით ფლირტი. ა? სერიოზულად დაგვიწყოთ. სერიოზული გოგოს. ფლირტს რა შეეხება? ჩემი აზრით ფლირტი არის ურთიერთობის ყველაზე საუკეთესო ეტაპი. იგეთანხმები. ყოველ შემთხვევაში ჩემი მცირეოდენი გამოცდილებიდან ეს შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ფლირტის დროს ადამიანები ცდილობენ რომ წარმოაჩინონ თავიანთი საუკეთესო მხარეები და ნუ მაინც არ არიან ბოლომდე გახსნილები და გულწრფელები, მაინც ცდილობენ რომ იმაზე უკეთესად წარმოჩინდნენ ვიდრე არიან. შესაბამისად ფლირტს აქვს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარეები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ადამიანი ხანდახან მაინც, მაგრამ იტყუება რაღაცე. შეიძლება შენ მე მოტყუებლის პოზიციაში აღმოჩნდეს. ხო, მეორე ადამიანი იტყუება. ერთიც და მეორე. ორივე მხარე შეიძლება აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ერთჩვენიერ დროს როცა უკეთესად გაიცნობენ ერთმანეთს და უფრო რაღაც ახალ ფაზაში გადაინაცვლებს ურთიერთობა, მე შეიძლება აღმოჩნდეს რომ იმედ გაწრებული დარჩა. ეს ის ადამიანი არ არის სინამდვილეში, როგორიც დაუშვათ ფლირტის დროს იყო. ნიკა, შენ თუ გქონია მსგავსე გამოცდილება, დარჩენილ ხარ იმედ გაწრებული. ეს ვინ ყოფილა? ეს იმედ გაწრებების არის, მაგრამ მოდი ზოგადად მოდი ჯერ ფლირტზევისაუბრებ, რა ჩემი აზრით და საერთოდ ზოგადად ფლირტი არის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო პროცესი ორი ადამიანის ურთიერთობის დროს, რა, იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ ფლირტი ორ ადამიანს შორის შეიძლება მოხდეს მხოლოდ ერთხელ, ხო? დასაწყისში. ხო, დასაწყისში და ერთხელ, მეორეჯერ ხო ვერ იქნება. დასაწყისია, მე შემდეგ უკეთრო იცოდ, მე ფლირტი აღარ იყო. ხო და იმ ორ კონკრეტულ ადამიანს შორის მეორეჯერ აღარ მოხდება, ხო და მაგიტომაც მე მგონი ყველა ადამიანი უნდა ეცადოს, როდესაც ფლირტავს, ყველაზე დასამახსოვრებელი, ყველაზე კარგი იყოს და რა თქმა უნდა უნდა გაახანგრძლივო, იმიტომ რომ მეორე ჯერ ვეღარ მოხდება, ხო? ესეთი დრო ყველგან საკეთჭხარება და რატოს ფლირტიაო? გოგოებსაც და ბიჭებსაც ვისნო პათოლოგიურ ფლირტავშიკებს, როგორ სულ ფლირტავობენ? სპორტია, ანუ რამე მიზანი კი არ აქვს, იმიტომ ფლირტავ რო არიქა ყველას. მე როგორ ყველასთან ფლირტავობა ეგ არ არის ნორმალური. ხო, არა, ნორმალური არის, მაგრამ იმდენად მიჩვეულები ვართ ყველა, მაგრამ ნუ აი ფლირტავს რა. ხო, არა, ალბათ სიამოვნებს რა ესეთი პროცესია. პრანჭია, ხეძახიან მე ეგეთ ადამიანს უკვე, რაღაცა პრანჭია უკვე. კი, არიან ასეთები. მე მაინტერესებს, აი, მოდი ჩვენ შორის ფლირტი როგორ იყო. მე მაინც გქონია. რატო შენ არ ფლირტავდი? ახლა კი რაღაც წლების ფლირტავდ. შენ წყვდი თუ გოგოს განელოდებოდი? პირველ მინიშნებად. მე ვნახე ცნობილი ფლირტავ. გაიხსენე, გაიხსენე. გრაულა. ეს არაჩენ. არა, ესეთი ვერ ვაჩენ. არა საერთოდ. და არ დაეჭარა და მოძებნა და ფოტო გვაქვს. ჩვენ თვითხარით რა გვაინტერესებს. ერთი ადამიანი, რომელიც ყველასთან მასშობა როქვი ფლირტავს. სამივეს გაგახსენდა ერთი ადამიანი და შემდეგ ქეთი მნახა Facebook-ზე ფოტო. მაგრამ კარგი, ამას დავანებო თავი. მე მაინც მგონია, რომ ფლირტავების დროს მთავარი პირველი ნიშანი არის რაღაცნაირი მზერა, იანოშიც ჰქონდა. აჰა. ეგ გამოხედვა. მესროლე. აი ნერვებს რიგები, რომელიც გავასტადე, რომელიც აი ყველაზე მეტად ჩანს თვალები, ანუ თვალებია მთავარი მაინც. თავიდან ყველაფერი მზერით იწყება და მე მოყვება, რა
სიტყვა, ქცევა, არ ვიცი, მოქმედება და შემდეგ მე რაღაც გამიგია, რომ აი წლების ცოლქმარს უთქვამთ, რომ აი დღემდე ფლირტი გვაქვს. რეალურად შეიძლება რომ აი მაგრამ მაგას ბევრი ვერ ახერხებს ალბათ. რეალურად შეიძლება. მაგარი ყოველდღე ისე შეხედო ადამიანს თითქოს პირველად უყურებ. აი ყოველ დღე 85 წლის გარდაიცვალა ბუბაჩემი, ყოველ დღე მოდიოდა სახლში და მოქონდა ყვავილები ბებიაჩემისთვის. აი, მაგარი კაცია, ამზად უზეც კი რომ გადიოდა ყვავილები ჩამოდიოდა. და ჩემი მეგობრის დედა, რომელიც დღემდე, როდესაც დაინახავს მანქანას, თავის მეუღლის მანქანას, ხალათში რომ იყოს და ესე. ან სახში როცა და როდესაც ელოდება. მანქანა იკეთებს მაკიაჟს, იცვამს ტანსაცმელს, ისე საგარეოდ ეწყობა და ხვდება სანამ ის მანქანას ავტოფარებში დააყენებს, ხვდება გამოპრანჭული. ესაც არის დეფიციტი, არის მეგობრი საქართველოში სერიოზული. აი ამ ურთიერთობების მოფრთხილება არის ალბათ ერთგვარი, რომ შენ ანუ გახალისება, ხო? ანუ შენ მიუხედავთ იმისა, რომ შეიძლება უკვე წლები იყო ქორწინებაში, მაინც რაღაცნაირად ცდილობ, რომ იცი რა, მე ფრეშინგი გავა. ფორმაში კონდეს სიტუაცია. ეპოქებს შორის არის ალბათ განსხვავება. რაღაცები გამარტივდა და გააუფერდა, მე მგონი ჩვენს დროს. ფლირტმა მე მგონი გადაინაცვლა უფრო ინტერნეტ სივრცეში, სოციალურ ქსელებში და ფოლკებში. ეგეც და ძალიან შემცირდა, მე მგონი, ეს ვადა ფლირტის ეს პერიოდი ძალიან შემოვიდა, ძალიან გავალებადა. რა, ყველაფერი რა, იმიტომ რომ აი ეს ორი ადამიანმა თავისით ხო არაფერი არ მოხდება, ხო? შენ თვითონ თუ არ შეუწყე მაგას ხელი, შენ თვითონ თუ არ შეალამაზე რაღაცით, იქნება ყველაფერი ჩვეულებრივი რა და ყველა ადამიანი მე მგონი უნდა ეცადოს მაგას, რომ ეს რეალურადაც აი ეს პეპლები მუცელში, რასაც ვამბობთ ხოლმე, გოგოები არის მხოლოდ მაგ პერიოდში, ყველაზე დიდი დოზით ყოველ შემთხვევაში. მე ყველა დამეთახმებით, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოში ხშირად ეკარგებათ ხოლმე ზღარი ფლირტსა და თავხედობა შორის. ეგ რას ნიშნავს? კი, განსაკუთრებით მამაკაცებს. ხო, აი ქალებსაც. აბა, რას ნიშნავს? თავხედობას არის ხო, ანუ რაღაცა ზღარი ეკარგება ფორმა, ანუ სილამაზე გადადის უკვე რაღაცა. კონკრეტული кейსები მინდა, ხა რას ნიშნავს ეს თავხედობა? აი ტორღიალიც რაღაც ეგეთი. თავის მობეზრებაში. კი, ვულგარულობა მოდი აი ესე. ფრიდან შეიძლება ეს იყოს, ქალის ფრიდან არ ვიცი, იმიტომ რომ მე არასოდეს უზრდელობა არ გამომიჩენია რავის მიმართ, მაგრამ ნუ მამაკაცის ფრიდან შეიძლება იყოს ერთხელ ორჯერო გაუგიმებ ადამიანს და ეს შენი მხრიდან ზრდილობას ნიშნავს, ის ჩათვლის, რომ შეუძლია უფრო მეტად გათამამდეს და შეიძლება რაღაც ცოტა ფამილიარობაში გადავიდეს. არასწორად აღიქვას შენი ნათქვამი და გახდეს უფრო თამამი. ოღონდ ეს სითამამე ხშირ შემთხვევაში ნიშნავს ხოლმე ცოტა თავხედობას. ხოდა ეს არ არის სწორი. ანუ უნდა ისოდე რაღაცა ზომიერების ფარგლებში უნდა იფლირტაო რა. ყველაფერს აქვს თავისი ჩარჩოები ალბათ. აი ამ ურთიერთობის ამ ეტაპსაც აქვს თავისი ჩარჩოები, რომელიც უნდა დაიცვა. მაგრამ ყველა ხო ვერ ხვდება. ხო, ნუ ინდივიდუალური არის, ხო? აღბადის შეგაკეთე. ინდივიდუალური არის რა. შეიძლება ზოგმანდილოსანს პირიქით ეგ მოწონდეს, ხო? და მანდილოსანსაც გააჩნია. ხო, რა, იმ გოგოსაც გააჩნია. ხო, ვიღაცებს ხო პუბლიკი ბიჭები მოწონს, მე შეიძლება ინტელექტუალები მომწონს ვიღაცას. ვიღაცა გოგოში მოწონს. ვერ ხვდება ზუსტად და ძალიან სწრაფად ქალს როგორი ტიპაჟი მოწონს. მე რომ მაქსიმალურად თავს იკავებდეს, რაც არ უნდა ეჭვიანი იყოს და მე რაღაც ეტაპზე უცხოდ მიხვდე, რომ აი მე ეს ვიყოფილა. ეგეც ხდება, კი. გიორგი, ძალიან სწორი თემა წამოჭრა, როგორ ფლირტაობდნენ ადრე.
I'm going to go to the next one. Первый месяц. Телефоны гацвали, შეიძლება არ გაცვალე და ისე გაიგე. Ну, რთულს არ მარა, ისე როგორ ფლირტ მესიჯი რაღაცა. Ხო, არ მით, მით შეიძლება არ გაცვლეს პროცესი ძალიან სასაცილოა ხოლმე. Ანუ შეიძლება არც მიწერო, მაინტერესებს მიწერო. Телефоნის გამოძალვის რიტუალი კიდე ცალკე თემაა საერთოდ. ეს ხო შემადგენელი ეს პრობლემები იყო ტელეფონის ნომერი რომ მოგცეს არა. ტელეფონის გაცვლა? არა, ხშირ შემთხვევაში რაღაცა საქმიან წინადადებას აბამენ ხოლმე. ხო, რაღაცა უფრო საქმიან წინადადება ხოლმე რომ ზუსტად ის როგორ არ გეტყვის და ყველაფერში მოგცეს ტელეფონს და კასტინგი გვაქვს და მოხო ჩვენ და გასტი. აი კაჟერა ეს არის გადამეტება პროფესიული ეს. ნინო, დაგიწყიაროდის მე შენ ფლირტი. თუ ყოველთვის ელოდები, რა თქმა უნდა დამიწყია, კი? იყო ერთი ან ორი შემთხვევა შეიძლება, როდესაც მე თვითონაც დამიწყედა, მაშინ ვერაფერს ისეც ვერ საქაკილოს ვერ ხედავ. არაფერი არ არის. უბრალოდ იცი რა შეა საქმე? საწყის ეტაპზევე, ანუ ფლირტს როგორც კი დაიწყებ, ადამიანთან ხვდები, დაახლოებით ხვდები რა გაგრძელება შეიძლება მოყვეს ამ ურთიერთობას, ანუ ღირს ამ ადამიანთან ურთიერთობის გაგრძელება თუ არ უნდა თუ არ უნდა. Ну, პასუხებიდან გამომდინარე, რეაქციიდან გამომდინარე და საქციელებიდან გამომდინარე, ძალიან მარტივად შეიძლება მიხვდე ღირს თუ არ ღირს. Да, როცა მიხვდები რა უკვე ბრძოლას აზრი არა, ბრძოლას ბჭყალებში რა თქმა უნდა, მე თავს ანებებ რა. ყველაფერი ხო ანუ უნდა გიღირდეს ბრძოლას, უნდა გიღირდეს რაღაცად, ხო? ხო და როდესაც ჩიტი ბრუნათ არ ღირს შეძამა მისად შეეშვები წყნარად შეეშვები ძალიან წყნარად იმიტომ რომ ცხოვრება ისედაც ხანმოკლეა და ნერვების მოსაშლელი დრო არავის არ გვაქვს ასე რომ ანუ ნინო შეფასება როგორ ხდება რა იმ ფლირტის დროს რა თქმა უნდა ყველა ადამიანი ცდილობს რომ თავი წარმოაჩინოს რაღაცა საუკეთესო მხრიდან ხო და მე შენ იმას აკლებ ერთი 50% და ის არის რეალური იყო თუ როგორ არა ეს დადგენილი კანონებით ალბათ ვერ იმსჯელებ 50% მოაკლებ თუ 80-ს მოაკლებ, ეგ გამოჩდება რაღაცა პერიოდის შემდეგ. ხო, ნუ ალბათ ეგრე ხდება. ხალხი ინტუიცია დაუყიათ ხალხს. შენ ინტუიციაც ძალიან ბევრს ნიშნავს. პირველს და შენ დამოკიდებულება მაინტერესებს. ხა ძირითადად ამბობენ მამაკაცები რომ რატომაც არა ხალმაც უნდა დაიწყოს, მაგრამ გულის სიღრმეში არის ხოლმე იქ რაღაცა. არა, იცი როგორი საკითხია, ხა შეიძლება რაღაცა აი პირველი პატარა ნაბიჯი შენ გადადგა, მე რა თქმა უნდა იმ გოგომაც უნდა გადმოდგას შენს კი რა ნაბიჯი, იმიტომ რომ მნიშვნელობა აქვს პირველი ვინ გადადგავს. არა, ეს მამაკაცები კარგება ინტერესი მაგალითად, როდესაც ქალი იწყებს პირიქით აქ ხო, მაგას კლიშეები და სტერეოტიპები. არა, არა, მაგასავენაი ვარია, მაგრამ ქართული მამაკაცები, მაგრამ ქართულ მამაკაცებს აქვთ ეს ცოტა აზიატური თვისებები, რომ ქალი თუ აქტიურია, ფიქრობენ, რომ მოაშორე კაცო, აქტიური ქალები არ მიყვარს. აი გოგოა, მაგრამ რაღაცა თითონ ეს ინიციატივა. ეს შეიძლება შეიძლება თავი არის, რომ იყოს ეს ორი მხრივი, რა, თორე აი ცალ ხრივი პაულოვიც არ ვარ გახო ხო ესე თემა არის რომ ორი ხრივი ყველაფერი არ ცოტა შეიძლება როგორი რაღაც ყოფილა ანუ ხშირად არა მაგრამ ერთი ესეთი შანსავა მახსენდება არა არა ერთი სხვათა შორის ჩემს გახსენდა ხმე ხმი გამოსtildeებიდან რომ გითხრათ ანუ თავიდანო თქვენ დასვით შეკითხვა ვინ უნდა იყოს უფრო მეტად აქტიურიო და ვინ უნდა დაიწყოს ურთიერთობაო თუ ინიციატივა დაუშვათ გამომიჩენია ნუ ეს ისუათად მომხდარა რა თქმა უნდა მაგრამ ერთხელ ან ორჯერ თუ გამომიჩენია ინიციატივა და ну, მე რაღაც ეტაპზე ესე განვითარებულა მოვლენები, რომ დაუშვათ იმ ადამიანისგან არაფერი არ წამოსულა, ანუ მიმახვედრა, რომ აზრი არ ქონდა ჩემს მცდელობას. მე გასულა რაღაცა პერიოდი და ფიჩანგარებულა სიტუაცია. ეს ძალიან ხშირად ხდება. ანუ ადამიანი ხვდება რეალურად, რომ ყველაზე კარგი, ასე ვთქვათ,
ჭალებში ვარიანტი შეხვდა, არ უნდა რომ დაგკარგოს ესე. ხდება, როდესაც სიტუაცია შემდეგ შემოტრიალდება. ხო, და ძალიან ხშირად ტრიალდება ხოლმე სიტუაციები, ამიტომ ერთ რჩევა მინდა მიცემ მამაკაცებს, რომ წინასწარი დასკვნების გამოტანისგან თავი შეიკავონ ურთიერთობაში. ანუ იყვნენ თავმიმდევრები და მიყვენ, ანუ მიყვენ დინებას და შეიძლება ისე კარგად განვითარდეს მოვლენები, რომ მე მიხვდე რომ ეს გოგო მართლა მართალი იყო, ანუ ჩვენ რომ საუბრობდით ფლირტზე, გარკვევით აღნიშნეთ, რომ მამაკაცები ძირითადად ფლირტის დროს თამაშობენ და რაღაც ნიღბებს ირგებენ. ხან და ქალები როცა და ინტერესებული არის. შეიძლება ეს თამაში უფრო ქალ შეუძლია ვიდრე კაცს. რატომ კაცს ესე მგონია? არა, თამაში შეუძლია. ორი შეუძლია. უბრალოდ მე ვარ ისეთი ნატურა რომ არ მჭირდება კი არა. მგონია რომ აი თავიდანვე როდესაც ყალბი ხარ ურთიერთობაში მე უკვე პრობლემასია, არ შემიძლია, ვერ ვიტყუები და ალბათ ეს არის ჩემი ძალიან დიდი ნაკლი. იმიტომ რომ ყველა მასწავლის რომ ქალისა და მამაკაცის ურთიერთობა ეს არის ძალიან დიდი თამაში და უნდა შეიგნო რომ უნდა ითამაშო და რა ვქნა არ შემიძლია, აი რაც არ ეკვა. ვერც მე აღვქვამ ნამდვილად. ო არა, არ უნდა მოიტყუო, არ უნდა ითამაშო, მაგრამ ფლირტის დროს აი მაგაში რას ხედავ ცუცს რომ თავი რაღაცა უკეთესი მხრიდან დაანახო იმ ანდილოსანს და არ დაანახო შენ თუ რაი გახეთქილი თუ რა სადღა ჩანდი მე ხოლმე მოიყვან ეს ხომ მაგრამ გიორგი ამბობს მთავარს თავარი რა უამრავ რაღაც წესებზე ვილაპარაკეთ კაცის ფინა ქალისხიდან გენდერები გავყავით იმ ერთადერთს როცა ხვდები აღარც ფლირტი აღარ გახსოვს, აღარც საკუთარი სახელი აღარ გახსოვს და აღარც რა უნდა თქვა და როგორ უნდა მოიგოს ფლირტი მხოლოდ და მე ვარ ახერხებ ვერავითარ ფლირტაობა ზენა გაქვს ჩავარდილი და ის გახსოვს რომ თქვენ კონტაქტზეა მიხდერო ისე ერთი რა დაგემართება მე რა ეგრე დაგემართოს მე დაგემართა და გავს შუაში რაღაცა კარგი განტვირთვის მოკი გამოგვი კი ნამდვილად აი რაღაცა ეგარი. ეგარი რა ფლირტი და რაღა დროს პრანჭოა, აი არაფერი რო აღარ შეგიძლია ეგარი საყვარელი. ნიკა შენი ცოლი თუ გვიყურებს ახლა რამაგა რაღაცა ისე. შენ ეგრე დაგემართა. სულ ამის რაღაცა იყო. 4 წელი უკვე ეგრე ვარ. 4 წელი ასე. ისურვებ ძალიან ძალიან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამაზე. და უთხრა სტუმრებს. მე მგონი რაღაც საინტერესო ბლოგი გამოგვიდა და თან საინტერესო მძიმე თემიდან. მე საინტერესო მაყურებელს ეს ჩვენ მოსაზრებები ფლირტი და მაგრამ ხოლმე რაღაცა განმიწები არსებობს. კი, კი. და შეჯამებისთვის რა შეიძლება ვთქვათ, მიმართეთ მაყურებელს ორი სიტყვი შურჩიეს, რომ გაიხანგრძლივონ. რომ გაიხანგრძლივონ ფლირტი, რა შეიძლება გაალამაზონ ეს პროცესი, იმიტომ რომ მე თუ აეწყობა იმ ორ ადამიანს შორის ის ურთიერთობა, ის ფლირტის პროცესი ყოველთვის მოსაგონარი ექნება და თკბილად უნდა მოაგონდეთ, ლამაზად უნდა მოაგონდეთ და რა შეიძლება მრავალფეროვნონ ეგ პროცესი რა. გაგვიხანგრძლივონ, გაგვიხანგრძლივონ. მე გავეთანხმები ნიკას და რაც მთავარია და მე უნდა შეიქმნან პოზიტიური განწყობა ერთმანეთის მიმართ. აი ეგ არის მთავარი, რომ ანუ უაღრესად არ უნდა იფიქრონ. როგორც განაწყობი, ისე წარიმართება ნებისმიერი ურთიერთობა და ცუდი არ უნდა იყოს ერთმანეთზე, ეს არის მთავარი. გქონდა დღეს აღამოს რა. ამაზე ლოგიკური. მაგრამ ამაზე გამიზე ფლირტი გაგდა. შევარდი რომ დღეს აღამოს. და ამ დროს არის საკონტროლო და გადაჭერთ მალე დაგიბრუნდებით.